Okay, salam, მე თქვენ გვგობრებოთ. დღეს ვიდეოს ვიღებ ისევ აპლიკაცია Game-ზე. რატომ გეტყვით? ავაგროვე გასატანი მინიმუმი 10 დოლარი და მოდი ახლა ნახოთ ერთად რამდენ ხანში გადავა. რა პროცედურები არის იმისთვის რომ თანხა გავიტანოთ PayPal-ზე და ასე შემდეგ. მოკლედ გავხსნი, ახლა გაჩვენებთ რომ რეალურად აგროვებული მაქვს 10 დოლარი. როგორც ხედავთ 10 დოლარი და 05 ცენტი. დავაწყვეთ ჩვენს cash-ს, აქედან არ ხდება U. შემდეგ თანხას დავაწყებით და withdraw money your cash is now ready. მზად არისო. მოკლედ withdraw-ს დავაწყვეთ, შემდეგ რა ხდება, როგორ ხდება. ო სახელი გვარი კი ბატონო, ამის შეცვლა მინდა ახლა რეალურად. მოკლედ ახლა მისამართები არის ჩასაწერი სახლის საფოსტო ინდექსი და ასე შემდეგ, ამას გაგიბლარავთ, არ გეწყინოთ. მივადგეთ იმას, რაც ყველაზე ძალიან გვაინტერესებს, PayPal-ის account, your PayPal account. აქ ჩავწერ ჩემი PayPal-ის account.com. მ შედეთ ამ აკო. შემდეგ აქ დავითანხმებით ყველაფერს, ასე შემდეგ, submit და დაველოდოთ, ნახოთ რა მოხდება. მოკლედ თანხა გავანახე, ეხლა არის 9-ის ნახევარი ზუსტად. 28 სექტემბრი 9-ის ნახევარი. ნახოთ, დავბრუნდები თუ ჩაირიცხა. გეტყვით ამდე ხაში ჩაირიცხა თუ არ ჩაირიცხა, გეტყვით რომ არ ჩაირიცხა, მოკლედ ნახოთ, დაველოდოთ რა იქნება, როგორი იქნება და დაგიბრუნდებით რამოდენიმე ან საათში, ან დღეში. ნახოთ. 2000 years later. მოკლედ დაგიბრუნდით მეგობრებო, გავიდა ზუსტად 10 დღე და თანხა რა თქმა უნდა რეალურად დაჭდა ბალანსზე, ამას გაჩვენებთ ახლავე mail-ზე შევალ და PayPal-ისგან არის შეტყობინება. Game mobile sent you 10 დოლარი და 05 ცენტი. მოკლედ საკომისიო წაიღო, საკმაოდ დიდი, მითხრა 84 ცენტი და ნუ ჯამურად ჩაირიცხა 9 დოლარი და 21 ცენტი. ეს ყველაფერი მოხდა 10 დღეში. 10 დღეში, იმიტომ მოხდა რეალურად, რომ მე შაბათს გადავრიცხე თანხა, ანუ ვიდეოს პირველი ნაწილი, როდესაც ნახეთ, ეგ ვიდეო ჩაწერილი იყო შაბათს, ამიტომ შაბათ ყვირას PayPal-ზე გადარიცხვები არ ხდება ხოლმე, შესაბამისად ამ ხელა გაწელვა გამოიწვია სწორედ ამ ფაქტორმა. ძალიან კარგი, კიდევ ერთი აპლიკაცია მიემატა ჩვენს ისეთ აპლიკაციებს, რომლებიც რეალურად იხდიან თანხას და კიდევ ბევრი მიემატება. და მოკლედ კიდევ ერთი სიახლე მინდა გითხრათ, დავიწყე ძალიან მაგარი აპლიკაციის გატესტვა, საიტია, უფრო სწორად საიტის გატესტვა, რომელსაც აქვს SEO სპრინტის ნაირი სტილი და ანაზღაურება ხდება დოლარებში. და იმასაც გეტყვით, რომ SEO სპრინტთან შედარებით საკმაოდ ბევრად დიდი ანაზღაურება აქვს და მოდი ბარემ იმასაც გეტყვით, რომ თანხის გატანა შეგიძლიათ იმ საიტიდან PayPal-ზე, საბანკო ბარათზეც მათ შორის, იმიტომ რომ ბევრს უქმნის დისკომფორტის მომენტი, რომ მხოლოდ PayPal-ზე არის თანხის გატანა შესაძლებელი, ამიტომ საბანკო ბარათიც არის, სხვა ელექტრონული საფულეებიც არის, PayPal-იც არის და საკმაოდ დიდი არჩევანი გვაქვს იქ თანხის გატანის. მოკლედ ბევრი რო აღარ ვილაპარაკო იმ საიტზე, ნუ ძირითადად გითხარით, SEO სპრინტის სტილი აქვს, ანაზღაურება ხდება დოლარებში და მოდი ბარემ იმასაც გეტყვით, რომ მინიმალური გასატანი იმ საიტიდან არის 25 დოლარი, რაც საკმაოდ რეალურად ერთ კვირაში, მაქსიმუმ ორ კვირაში შეგიძლიათ ააგროვოთ. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დიდი თხოვნა იქნება და ლაიქოთ, გამოიწეროთ არხი, გააქტიუროთ ზარისხილაკი, რამე კითხვები თუ გექნებათ ან Game-თან, ან რამე ზოგადად არხთან დაკავშირებით შეგიძლიათ დააკომენტაროთ. გისურვებთ ყველას წარმატებას და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით.